გამარჯობა, მოგესალმებით. ვიწყებთ ჩვენს მომდევნო პირდაპირ ჩართვას. ტრადიციულად ერთ-ორ წუთს ველოდებით ხოლმე, სანამ ეს შეტყობინება მივა ჩვენს მსმენელამდე, ვინც იყო დაინტერესებული ამ ჩართვის მოსმენით. მე ვისარგებლებ ამ მცირეხნიანი პატარა პაუზით, რომელიც ტრადიციულად გვაქვს ხოლმე ჩართვების წინ და მოკლედ გეტყვით ამ პლატფორმის შესახებ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ნაწილი ალბათ მსმენელი შეიძლება დღეს პირველად აღმოჩნდა აი ამ ჩართვის მონაწილე, ხო? მონაწილეს იმიტომ ვამბობ, რომ იქნება ეს ჩართვა ინტერაქციული, ყოველ შემთხვევაში ჩვენ შევეცდებით. პლატფორმის სახელწოდება, როგორც ალბათ ხედავთ, არის მშობლის კივრი, რაც მიუთითებს იმაზე, რომ პირველ რიგში ეს ყველაფერი შეიქმნა მშობლებისთვის, თუმცა არა მარტო, ბავშვთან დაკავშირებულ ნებისმიერ პირს ამ პლატფორმაზე ჩვენი აზრით და შეფასებით შეუძლია ბევრი საინტერესო სასარგებლო რესურსის და ინფორმაციის აღმოჩენა. მათ შორის მშობლებს და ბავშვთან დაკავშირებულ სხვა პირებს შეუძლიათ გაიარონ ინდივიდუალური კონსულტაცია სხვადასხვა სპეციალისტთან, ფსიქოლოგებთან, ენისა და მეტყველების თერაპევტთან, ოკუპაციურ თერაპევტთან. ამის შესახებ უფრო დეტალურად თუ კი დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ ისევ ამავე გვერდის საშუალებით შეგვეხმიანოთ და არ დაგზარდებით, მოგაწვდით ამომწურავ ინფორმაციას. მათ შორის ერთ-ერთი, აი ეს ამ პლატფორმაზე ერთ-ერთი აქტივობა გვაქვს ამ ტიპის პირდაპირ ჩართვები. ხშირად გვეკითხებიან დაიდება თუ არა ჩანაწერი და გეტყვით, რომ ყველა ლაივის, ეგრეთ წოდებული ლაივის ჩანაწერი იდება. საკმაოდ მდიდარი ვიდეოთეკა გვაქვს, სადაც ვფიქრობთ ძალიან მრავალფეროვანი და მდიდარი მასალა დაგროვდა ბავშვების შესახებ. დღევანდელი ჩვენი ჩართვის სტუმარი გახლავთ ქალბატონი ირმა გოცირიძე, რომელიც არის პედიატრი. ქალბატონო ირმა, მოგესალმებით. და მთელი სახელით გიხდით მადლობას ჩვენთან თანამშრომლობისთვის. ისევ და ისევ მსმენელს ვეტყვი, რომ ეს არ არის ერთადერთი ჩართვა, თქვენ უკვე არაერთხელ გვստუმრობდით და ძალიან ბევრ ისეთ თემაზე გვესაუბრეთ, რომელიც ვფიქრობ, რომ უნივერსალურია და მშობლების აბსოლუტური უმრავლესობისთვის არის რელევანტური და საინტერესო. სანამ დღევანდელ თემას დავიწყებ, მსმენელს ვეტყვი, ჩვენი პირდაპირ ჩართვა, როგორც ხედავთ, ითარგმნება ჟესტურ ენაზე, ამისთვის მადლობა ლეკუნა ჯაფაშვილს. რაც შემეხება მე გახლავართ თამთა საამიშვილი, ფსიქოლოგი, წარმოვადგენ ორგანიზაცია მაგ ჯორჯიას და დღევანდელი ლაივის დროს მექნება მხოლოდ და მხოლოდ მოდერატორის ფუნქცია. სიამოვნებით წავიკითხავ თქვენს ყველა კითხვას, კომენტარს, რომელიც შეგიძლიათ პირდაპირ ამ ვიდეოს ქვემოთ გამოგვიგზავნოთ, ან მოგვწეროთ პირადი შეტყობინების სახით და ქალბატონი ირმაც არ დაგზარდებათ და რამდენადაც ეს ფორმატი იძლევა საშუალებას გაგცემთ პასუხს. მეც აღარ გავაგრძელებ, სულ ეს იყო ის პატარა შესავალი, რაც მინდოდა რომ გამეკეთებინა. ქალბატონო ირმა, მსმენელს ვეტყვი, რომ დღეს ვსაუბრობთ იმუნური სისტემის შესახებ. აი ეს ჩვენი მთავარი თემა და ალბათ კარგი იქნება, მე მგონი ახლა იმუნური სისტემა, იმუნიტეტი ხშირად ვიყენებთ კიდეც ყოველდღიურ ცხოვრებაში, მაგრამ ხომ არ დავიწყოთ რაღაც პატარა შესავლით და განვმარტოთ რას ვგულისხმობთ საერთოდ იმუნიტეტში. კი ბატონო, ესა საღამო მშვიდობის ყველა მსმენელს და მადლობა თქვენ პლატფორმას კიდე ერთხელ გვაძლევს ამის საშუალებას, რომ გავესაუბროთ მშობელს დაინტერესებულს და მივიღოთ შეკითხვები, რაც არის ხოლმე და გვიხარია ყველა სპეციალისტს, როდესაც ხდება ჩვენგან და რაღაცა მინიმალური დახმარების გაწევა მშობლისთვის. დღევანდელი თემა, დიახ, ზუსტად შემოდგომა დაგვიდგა. ქალაქში ვიცით, რომ რამდენიმე ტიპის ინფექცია მუსირებს, არის ბევრი შეკითხვები, უკვე არ დაიწყო ავადობები და ალბათ ეს უპრიანი იქნება ამ თემაზე მართლა დღეს გვესაუბრა. რა არის ეს იმუნური სისტემა, როგორ მუშაობს, როგორ თანხვედრილია სხვა სისტემებთან. როდის გვიქვეითდება იმუნიტეტი, რას ნიშნავს ეს დაქვეითება და როგორ შეიძლება ავამაღლოთ ეს იმუნიტეტი. აი ეს არის ის ძირითადი თემები, თამთა, რაზეც მინდა დღეს ვისაუბრო და რა თქმა უნდა, ნუ შემაწყვეტინებთ, როდესაც შემოვა შეკითხვები და გავცემ პასუხებს. ეხა ძირითადად რო გავერკვეთ რა ხდება და რა არის ეს, რომელი სისტემაა ჩვენი ცხოვრების, უბრალოდ გეტყვით, რომ ვიცით თქვენც და ისედაც მინდა გითხრათ, რომ ადამიანების ჩვენ ყოველ წამს ადამიანებს გვიტევენ პათოგენები. აი ყოველ წუთში ხდება, ეს არის პათოგენები, არის ბაქტერიები, ვირუსები, სოკოები, პარაზიტები, რომლებიც აი რა ყოველთვის ცდილობენ მეგობრებო, რომ შეაღწიონ ჩვენ სხეულში, დაიდონ ბინა, როგორც მუდმივი სახლი. მაგრამ ეს ასე არ ხდება. ამის თავიდან ასაცილებლად, თავის დასაცავად სხეულს აქვს ეგრეთ წოდებული სწრაფი და ჭკვიანი სისტემა, ასე ბრჭყალებში თუ მოვაქცევთ, ეს არის იმუნური სისტემა. ეხლა ეს იმუნური სისტემა შედგება უჯრედებისაგან, ქსოვილებისაგან, ორგანოების ქსელთა ერთობლიობა, რომლებიც ესე კოორდინაციას უწევენ და სხეულის დაცვას ახერხებენ ნებისმიერი აი შემოჭრილი პათოლოგიისაგან, პათოგენისაგან, საფრთხისაგან. ესე იგი ამ ქსელის დახმარების გარეშე სამწუხაროდ ნებისმიერი მცირე დაზიანება, აი უმცირეს თუ გინდათ ქაღალდით თითის გაჭრაც კი, ხო ეს ხო არაფერი არ არის, შეიძლება იყოს სასიკვდილო. აი არ გაგვიკვირდეს, მაგრამ ასე იყო შეიძლება მოხდეს. ანუ ეს იმუნური სისტემა, მეგობრებო, გავს ეგრეთ წოდებულ პოლიციას, რომელიც ჩვენ ორგანიზმში მუდმივად პატრულირებს და იცავს ჩვენი სხეულის ყველა ორგანოს და ქსოვილს. ეხლა გავშალოთ უფრო, როგორ ხდება ეს და რა არის ეს იმუნიტეტი. ეს იმუნიტეტი, ესე იგი იმუნური სისტემა შეიძლება ორ ნაწილად დაიყოს. ეს არის პირველი ნაწილი არის ის, როდესაც ადამიანი, ყველა ადამიანი ვიბადებით ამ თანდაყოლილი იმუნური სისტემით, პირველი წუთიდანვე აქვს ეს ახალშობილს და ეგრევე იწყებს ის მუშაობას. პირველი ეს არის თანდაყოლილი იმუნიტეტი და არის კიდე იმუნური სისტემის მეორე ნაწილი, რომელიც ვითარდება მაშინ, როდესაც ორგანიზმში შეიჭრება რაღაცა მიკროორგანიზმი და უკვე იწყება პროცესი. ეხლა რომელი სისტემასთან მუშაობს ეს იმუნური სისტემა სიმბიოზში და რა ორგანოებს მოიცავს და როგორ ხდება ეს ურთიერთთანამშრომლობა? უნდა გითხრათ, რომ ის აუცილებლად მჭიდროდ თანამშრომლობს სისხლის მიმოქცევას სისტემასთან და ლიმფურ სისტემასთან, იმიტომ რომ წარმოიქმნა სპეციალური უჯრედები, რომელსაც ლიმფოციტები ქვია, ამას კიდე შევეხებით მერე და მერე, და როდესაც აი რაღაცა სხეულს რაღაცა შეტევა ელის, მაგალითად შემოიჭრეს ბაქტერია, ვირუსი ან რაღაცა, აი თეთრი უჯრედი, თეთრი, ვიცით რომ სისხლი არის, შედგება წითელი სისხლისგან, ხო, ერიტროციტებისგან და ლეიკოციტებისგან, ეს არის სისხლის თეთრი უჯრედები. სწორედ აი ამ შემთხვევაში იმუნურ სისტემაში მხოლოდ თეთრ სისხლზე გვაქვს საუბარი, წითელ სისხლს არ შევეხებით და სწორედ აი ეს თეთრი უჯრედების გარკვეული ნაწილი ანადგურებენ ამ საშიშ ნივთიერებას. წარმოიქმნება ეგრეთ წოდებული ანტიგენი, ესე იგი ეს არის თეთრი სხეული, თეთრი უჯრედები გამოიმუშავებენ ამ ანტიგენს, რომლებიც ხელს უშლის და აარიდებს და მოაშორებს აი ამ დაავადებას. ნუ როგორც გითხარით, ეს არის ძირითადად ლიმფოციტი, რომელიც ძვლის ტვინში იქმნება ძირითადად და ინახება სისხლში. ესე იგი, იქ იქმნება და მერე ეს სისხლის მიმოქცევის სისტემით გადადის უკვე სისხლში და იქ ბუდობს. და ეხლა უყურეთ თეთრი სისხლს რო ვამბობთ, მარტო ლიმფოციტზე არა გვაქვს საუბარი, იმიტომ რომ ვიცით, რომ არის სხვა უჯრედები და აი ეს უჯრედები ეხლა თქვენც გაინტერესებთ ხოლმე, ეხლა ყოველთვის ყველას გინახავთ ეს სისხლის ანალიზი და გარდა ლიმფოციტებისა, რომელიც პირველი ალბათ აინტერესებს ყველა ექიმს, რომ რა მდგომარეობა არის კიდე მაგალითად მონოციტები, რომლებიც პასუხისმგებლები არიან ბაქტერიულ შემოჭრაზე და შეტევაზე. არის ნეიტროფილები, აი ესეთი უჯრედები, რომლებიც კლავენ უშუალოდ ბაქტერიებს და სოკოს. არის ბაზოფილები, ეს ის სისხლის ანალიზში გინახავთ ხოლმე, ალბათ, რომლებიც ანთავისუფლებენ, გამოყოფენ ესეთ ქიმიურ ნივთიერებებს და გამაფრთხილებელ შეტყობინებებს აძლევენ, როდესაც აი აგენტი შეიჭრება სხეულში. არის ეგრეთ წოდებული ეოზინოფილები, რომლებიც უკვე თავს ესხმიან პარაზიტებს და ეგრეთ წოდებულ კიდე ონკოუჯრედებს, კიბოს უჯრედებს. მოკლედ, აი ეს მთელი სისხლი, მეგობრებო, მონაწილეობს აი ამ ბაქტერიებთან და სოკოსთან და ვირუსთან ბრძოლაში. მოკლედ, ეს სისხლის უჯრედები ჩვენ ამ იმუნურ სისტემის ძირითადი მოთამაშეა და ყველაზე წამყვანი როლი ამ თეთრ უჯრედებს აქვს, აი ამ იმუნიტეტში, მაგრამ მინდა იცოდეთ, რომ ეს თეთრი უჯრედები. დიდხანს არ ცხოვრობენ სისხლში, ისინი მუდმივად წარმოიქმნებიან, აი დაახლოებით ერთიდან სამ დღემდე ხდება მათი ცხოვრების უნარი აქ სისხლში და მერე მუდმივად ხდება განახლება და წარმოიქმნებიან სულ ახალი და ახალი უჯრედები. ეხლა გარდა ამისა, ვთქვათ, სისხლზე და ლიმფაზე ვილაპარაკეთ, ხო? არსებობს კიდევ სხვა სისტემა და სხვა ფაქტორებიც, რომლებიც იმუნური სისტემის ნაწილია. აი მაგალითად რა, კანი, ჩვენი და ესა დამცავი ორგანიზმის, რომელიც აფერხებს შემოჭრას, შეღწევას და თუ შემოიჭრა, მერე იქვე ხდება ლორწოვანი, ხო? კანი შემდგომ უკვე ლორწოვანია, რომლებიც აი შეაკავებს, ცდილობს, რომ ამ ორმა სისტემამ შეაკავოს ეს და არ გაუშვას. და მერე უკვე თუ მოხდა კიდე აი ამ ორ სისტემაში შეჭრა, უკვე გადადის ლიმფურ სისტემაში, ხდება ლიმფური სისტემის ანთება, ლიმფურ სისტემაში იგულისხმება როგორც ლიმფური კვანძები, რომელიც ბევრი გვაქვს ორგანიზმში, ასევე არის ელენთა, ასევე არის ძვლის ტვინი და მოკლედ ორგანიზმი ცდილობს, რომ იქამდე არ გაუშვას, როგორც გითხარით. ალბათ ეხლა იკითხავთ, რომ თუ ასეთი ძლიერი არის ეს თეთრი სისხლი, ხომ რა, მაინც რატო ავადდებიან ადამიანები და ისევ მაინც რატომ არის ხომ ეს ავადობა? უმარტივესი პასუხი იქნება ის, რომ დაავადებები ჩნდება მაშინ, როდესაც სისხლში მცირე რაოდენობით არის სამწუხაროდ ამ ლეიკოციტების წარმოქმნა, ან და ეს წარმოქმნილი ლეიკოციტები, რომლებიც აი სამ დღეში წარმოიქმნებიან, ძლიერი არ არის სამწუხაროდ. აი მაინც მაშინ ანტიგენს შეუძლია იმოქმედოს თამთა და უფრო ძლიერ გაანადგუროს ეს უჯრედები, თუ არ არის ის რაოდენობა არ დახვდა სისხლში, ან მართლა თუ სუსტია ეს თეთრი უჯრედები და ეს თავის მხრივ რაზეა დამოკიდებული, როდესაც იმ რაოდენობით არ წარმოიქმნება, რაც საჭიროა. ხო. ეს არის ხო, კაი კითხვა. ესენი და ეს დამოკიდებულია ზოგ შემთხვევაში ორგანიზმის გარკვეულ ძალებზე, რომელზედაც შემდგომში მოგახსენებთ, და ზოგ შემთხვევაში ამაზე კიდე პატარა ქვეთავი მინდა და კარგი კითხვა რო დამისვით, და არის კიდე ისეთი მდგომარეობა, როდესაც ანტიგენი იმდენად ძლიერია, რომ ვერ ერევა ჩვენი იმუნური სისტემა. აი მაგალითად ავთვისებიანი სისტემის ზოგიერთი ხო წარმონაქმნი, ზოგიერთი ავთვისებიან სისტემას, რაც არ უნდა მაინც მრავლდება, ხო? ეს ონკოუჯრედი და სამწუხაროდ ცოტა გვიან ხდება მისი აღმოჩენა, ესეც არის ერთი, ამდენად გაძლიერდა ეს ანტიგენი, დაშალა და მოერია ამ ჩვენ თეთრ უჯრედებს და ვერ მოხდა წარმოქმნა. არის კიდევ მედიკამენტოზური მდგომარეობა, როდესაც აი რაღაცა მედიკამენტს ვიღებთ. იმიტომ გვინდა ხოლმე ყოველთვის რომ ვიცოდეთ, რომ როდესაც აი ვთქვათ ნებისმიერ ინფექციაზეა ლაპარაკი, ხო? რატო ვიძახით, რომ აი არ გვინდა ეს ანტიბიოტიკი, რგუნავს მეგობრებო. რგუნავს და როდესაც გვჭირდება ეს ანტიბიოტიკი და როცა გვჭირდება ეს ქიმიური პრეპარატი და რაღაცა რო გვჭირდება, უკვე ნაკლებად მუშაობს და ვეღარ ერევა, იმიტომ რომ მიჩვეულია, ეგრეთ წოდებულ გაზარმაცებულია ეს თეთრი უჯრედი და ბრძოლას არ არის, ხო მიმიხვდით? ქალბატონო ირმა, აი ზუსტად მედიკამენტებთან დაკავშირებით გვაქვს აქ კითხვა, ერთ-ერთი მსმენელი გვწერს, რომ მაინტერესებს რა მედიკამენტები ასუსტებს იმუნიტეტსო. როგორც წესი, როგორც გითხარით, ნაწილობრივ შეიძლება მოგვცეს ამ ანტიბიოტიკის, ესე იგი, არასწორმა ხმარებამ. ახლა თუ გვჭირდება ეს ანტიბიოტიკი, რა თქმა უნდა ვიხმაროთ, მაგრამ იცით, რომ ყველა მედიკოსი ამას გირჩევთ, რომ უკიდურესად იშვიათად გამოვიყენოთ ეს ანტიბიოტიკი. და მეორე არის, რაც ძალიან ასუსტებს, ეს არის ქიმიო პრეპარატები, რომლებიც აი გაგიგიათ ალბათ, რომ იმდენი ქიმიური პრეპარატი აქვს ნახმარი, რომ დაუქვეითდა იმუნიტეტი, წამოვიდა მეორადი პროცესები, ხო გვაქვს, როდესაც ონკოდავადებებია, ან და იგივე დასხივება, რადიოთერაპია. აი ესენი სასტიკად იმუნურ ძალებს ამ უჯრედებს ქვემოთ წევს, ასუსტებს ამ ჩვენ ჩამოთვლილ თეთრი სისხლის უჯრედებს და სამწუხაროდ აღარ აქვს ორგანიზმს ეს იმუნური ძალები, რომ ებრძოლოს. დიახ, აი ესენი. და კი ბატონო, მანამდე დიახ. თუ გნებავთ, თუ კითხვა არის, გიპასუხებთ, თუ არა და გავაგრძელებდი. დიახ, აი ხშირი ავადმყოფობა თქვენც ახსენეთ, ჩვენც გვქონდა დაანონსებული და აქ ერთ-ერთ მსმენელს აინტერესებს, რომ მიპასუხოთ, უნდა გვეშინოდეს თუ არა ხშირი გრიპების და ინფექციების და აქვე კიდე დავაკონკრეტებ, უფრო სწორედ თქვენ გთხოვთ, რომ დაგვიკონკრეტოთ, საერთოდ აი ხშირი გრიპი რა შემთხვევაში ითვლება, რომ ბავშვი ხშირად ავადმყოფობს? ხო, ძალიან კარგი, კი, კაი კითხვა არის, სწორედ ამას აუცილებლად ისედაც გავშლიდი და ეხლა კონკრეტულადაც გიპასუხებთ. ესე იგი, განსაკუთრებით ახლა ვთქვათ, არა გვაქვს ლაპარაკი ახლა ამ ცუდ რაღაცაზე, ან ონკოუჯრედებზე, ან ვთქვათ, თეთრი უჯრედების დასუსტებაზე, ან არ წარმოქმნაზე იმ რაოდენობით. რეალურად გვაქვს ხოლმე, რომ ხანდახან პერიოდულად რაღაცა მიზეზების და გამო ბავშვს უქვეითდება იმუნიტეტი. და როდის ხდება ახლა ეს, მე მინდა მშობლებს უთხრა, რომ ხანდახან ასეთ რაღაცასაც ვხვდებით ექიმები, ამიტომ ვაკეთებინებთ ხოლმე რაღაც გარკვეულ რაოდენობის, გარკვეული სახის ანალიზებს და ამის მიხედვით ვხვდებით ხოლმე რა ჩვეულებრივ ბანალურ ანალიზებს. ჩვენ ხშირად გვქონდა ხოლმე თამთა კი გახსოვთ ამ ანალიზებზე საუბარი, რა არის აუცილებელი, რატო არის და აი მაგალითად აქვე იმუნური ძალები რო გავზარდოთ პერიოდულობით, რა თქმა უნდა ისედაც ვიცით, წელიწადში ორჯერ, ნუ ზოგ შემთხვევაში ერთ შემთხვევაში ერთხელ მაინც აუცილებელია სისხლის საერთო ანალიზის გაკეთება. ეხლა რატო? აი თუ როდესაც გვაქვს რაღაცა ტიპის ანემიები. ეს შეიძლება იყოს სფეროციტული ანემია, შეიძლება ბ ჯგუფის ანემია, ფოლიუმის მჟავის ანემია, ან ჰემოგლობინის დაბალი დონე აი 100 მილიგრამს გრამს ლიტრზე, ხო, სხვადასხვა საზომია და ძირითადი არის 120 და ზემოთ, ალბათ გახსოვთ ეხლა ვისაც გაგიკეთებიათ ხშირად. თუ მასზე ნაკლებია, სამწუხაროდ ეს შეიძლება იყოს ხშირი თამთა ავადობის მიზეზი. მეორე რა შეიძლება იყოს, როდესაც ბავშვს აღენიშნება ალერგიული განტყობა. ახლა ალერგიაში ისეთი ალერგიის საუკუნე დაიწყო, რომ რა გითხრათ, მაგრამ ალერგიაც არის და ალერგია. აი არის იქ ესეთი შორსწასული ალერგიები, სადაც ვაქცინა გჭირდება, სადაც აუცილებლად დიეტა გჭირდება, მედიკამენტი. აი ასეთი ფონი სამწუხაროდ არ უყვარს იმუნიტეტს და იმუნიტეტის ეგრეთ წოდებული დაწევა და დაქვეითება ხდება ხოლმე. კუჭნაწლავის სისტემა. აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და რამდენიმეჯერ გვიხსენებია, რომ ეს კუჭნაწლავი არის მეორე პასპორტი და მეორე ტვინი და ეს ბევრ ორგანოს განაგებს. ასევე მეგობრებო, განაგებს იმუნიტეტსაც. იმიტომ რომ თუ დისბაქტერიოზი, სამედიცინო ენაზე დისბიოზი არ გვაქვს წყობრში, გვიქვეითდება ხოლმე სამწუხაროდ იმუნიტეტი, იმიტომ რომ პირდაპირ კავშირშია ნაწლავური ფლორა იმუნიტეტთან და კიდევ უარესი თუ არის ხოლმე პარაზიტები. იცით რომ ხშირად გვაქვს ბავშვებს პარაზიტები, რომელიც ხანდახან შეიძლება იყოს ფარული, ვერ ვაკეთებთ სამწუხაროდ, არ ამოდის სპეციფიური ანალიზიდან, რაც არის ესე განავლის ანალიზი და მერე გვჭირდება თუ გვეპარება ეჭვი კონკრეტულად თუ ვიცით პატარა კლინიკა, აი სისხლიდან, ყველა ერთად სისხლიდან მეგობრებო, მშობლებო არ კეთდება და სათითაოდ ვაკეთებთ ხოლმე იმ ძირითად პარაზიტზე, რაც ვთქვათ ბავშვთა ასაკში არის. არის კიდე თამთა ესე იგი ნაწლავის შეწოვის დარღვევა. არის ასეთი მალაბსორბციის სინდრომი, არის ცელიაკია, ესეთი ნაწლავური დაავადებები, რომლის დროსაც სამწუხაროდ არ ხდება ისეთი ძლიერი იმუნიტეტი. ბავშვები ამ დროს, იმიტომ რომ ეს სინდრომი აქვთ მათ, ისედაც არიან გამყთრები, წონის დეფიციტი გვაქვს და პლუს კიდე ის იმუნური ძალებიც უქვეითდება და ხშირად არიან ხოლმე მოავადე. არ უნდა გამოგვრჩეს არაფრით იოდეფიციტური მდგომარეობები და ჩვენ ამაზეც გვისაუბრია, თქვენ კარგად გახსოვთ და ვინც გვისმენს ხოლმე ხშირად, თუ არის ესე იგი ფარისებრი ჯირკვლის ჰიპოფუნქცია ან დროებითი იოდის დეფიციტი, რომლის აღმოჩენა საბედნიეროდ ხდება, აი ესეც გვაძლევს იმუნიტეტის დაქვეითებას. არ თქმა უნდა მძიმე დაავადებები, ეხა ამაზე აღარ ვისაუბროთ, მაგრამ მაინც რომ ვიცოდეთ ღვიძლის დაავადებები, თირკმლის დაზიანებები, როდესაც პროტეინურია იწყება, ანუ ცილის დაკარგვა, ცილის დაკარგვა არ უყვარს ორგანიზმს არაფრით. ამიტომ არის ხოლმე, რომ აი როდესაც ვთქვათ დიარეა რაღაც აუცილებლად გარდა იმისა, რომ ვიწყებთ და ეხლა აი ენტეროვირუსის ბუმია ქალაქში, გარდა იმისა, რომ ელექტროლიტებით მკურნალობას ვიწყებთ, აი და გეკითხებიან ხოლმე დიეტაზე გადავიყვანოთ. იცით, აუცილებელია, რომ ცილოვანი პროდუქტი არ მოვაშოროთ, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ცილა ჭირდება ორგანიზმს, ამ იმუნურ ძალებს, ასევე ჭირდება თირკმელს. ამიტომ ყოველთვის ვურჩევთ ხოლმე აი მოხარშული ხორცი, ესე სუპი და ბულიონი არა, რა თქმა უნდა, მოხარშული ხორცი აუცილებლად უნდა მიიღოს, ანუ ცილის დეფიციტი არ შეიძლება, არ უყვარს ისევე როგორც თირკმელს, ასევე იმუნურ სისტემას. რა არის ვთქვათ კლინიკური გამოვლენა? აი თქვენ კითხვას უპასუხებ თუ ისე მშობლის კითხვას თამთა რა რო დაგვისვამს, აი როგორ უნდა მივხვდეთ, რომ ბავშვს დაუქვიეთ და იმუნიტეტი. ეხლა უყურეთ, ბავშვები ხშირად გვიხდებიან ავად, ძალიან ხშირად. და არ უნდა შეგვეშინდეთ 5-6 ჯერ წელიწადში თუ მათ ეწებათ ვირუსული დაავადება. ეს ეხლა ალბათ თქვენ სხვებისგანაც მოგისმენიათ და კიდევ ერთხელ გავმეორდები და გეტყვით, რომ ეს არ არის ხშირად მოავადე ბავშვის სინდრომი, ამდენად არ ვსაუბრობთ, რომ აი ვთქვათ, ჩემი ბავშვი სულ ავად არის. ანუ დასაშვებია მეგობრებო, 5-6 ჯერ თუ წელიწადში ბავშვი ავად არის. თუ წელიწადში სამჯერ მაინც აქვს ანგინა, სამჯერ. თუ ორჯერ ან სამჯერ აქვს ოტიტი, ხო, აი ყურის ანთება სხვადასხვა ფორმით და ურთულდება და აუცილებლად მერე სხვა ჩარევას ითხოვს. თუ მუდმივ არის გადიდებული თუ აქვს კისრის და იღლიის ქვეშ ლიმფური ჯირკვლები, ესეც არ გვიყვარს ჩვენ ექიმებს. აქ უკვე იმუნურ ძალებზე საუბრობთ და სხვა სპეციფიურ ანალიზებს ვაკეთებინებთ. ძალიან ცუდია კიდე და არ არის სასიამოვნო თუ ვირუსის დრო ბავშვს სიცხე ან ადამიანს სიცხის ტემპერატურული რეაქცია არ აქვს. ანუ მე აი ის ამბავი რო იტყვიან, რომ მე ან ჩემმა ბავშვმა იცის ვირუსი ისე გადააქვს, რომ ტემპერატურა არ აქვს, ესეც მაინდამაინც არ არის მისასალმებელი, იმიტომ რომ ტემპერატურა ვიცით რომ არის თავდაცვის რეაქცია და ტემპერატურა არის რაღაცა განგაშის რეაქცია, ამიტომ კარგია რომ ვთქვათ ავარდა ტემპერატურა, უფრო იწყება იმუნური ძალები, უფრო იწყებს ბრძოლას, ამიტომ იცით მეგობრებო, რომ ტემპერატურა გარკვეულ ციფრებამდე და ეს ციფრი არის 38.5, არ უნდა დავწიოთ. იმ გამონაკლის შემთხვევებს ვიტყვით კიდე ერთხელ გავმეორდები, რომ ეს არის ეპილეფსიული გულყრები, როდესაც გვეშინია, როდესაც მყისიერად ხდება, ვთქვათ 38.5-დან 38-დან 40-მდე ავარდება სიცხე და შეიძლება ტვინის განტვირთვა მოხდეს, კრუნჩხვითი რეაქციები. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, კონკრეტულად ასეთ მშობლები ინდივიდუალურად გადაუწყვიტავთ ხოლმე და ასეთ შემთხვევაში უფრო ადრე მივაცემინებთ სიცხის დამწევ საშუალებებს. არ გვიყვარს კიდე, როდესაც ვთქვათ, ბავშვები ფერს ხშირად ვთქვათ უფერულები არიან, იღლებიან მალე. აი ესე მოწმენდილ ცაზე, მიწოლა უნდათ, ცოტას თამაშობს, არ არის აქტიური. აი ესეც მიგვანიშნებს, რომ სადღაც ხო არაფერი არის, ვთქვათ, იმუნური ძალები დაქვეითებული და ხო არ უნდა, ვთქვათ, რაღაცა სპეციფიური ანალიზები. დიახ. აი ეს 5-6 ავადობის შემთხვევა რომ ახსენეთ, ბავშვის ასაკი ამ შემთხვევაში ნებისმიერი ასაკი. ნებისმიერი ასაკი. რატომ გეკითხებით? აი აქ ასეთი კითხვაა, რომ რომელი ასაკიდან არის რეკომენდებული ბავშვის ბაღში მიყვანა ავადობის თვალსაზრისითა და ეს მსმენელი გვწერს, რომ გამიგია თითქოს 3 წლამდე იმუნიტეტი ყალიბდება და ჯობია 3 წლის ბავშვის მიყვანა ბაღში. 3 წლამდე მიყვანისას კი მისი იმუნიტეტი შედარებით მოწყვლადია და ადვილად ავადდება და აინტერესებს რამდენად სწორია ეს ინფორმაცია, რაც იცით რა, არ არის ეს სწორი ინფორმაცია, იმიტომ რომ იმუნური სისტემა ძლიერდება ძლიერდება იმ დროს, როდესაც ხშირად ხდება ამ ინფექციის შეხება ჩვენ, ესე იგი, ორგანიზმთან. აი ეს აყალიბებს, არ გაგიკვირდეთ. და რამდენად საშიშია ეს ინფექციები. ესე იგი, ამ იმუნურ სისტემას საგანგებოდ სწავლობენ, რათა გაარკვიონ, აი იმუნური პასუხი როგორია, სწორად ვითარდება თუ არა და რა, სწორედ აი იმუნურ სისტემას თამთა აკაჟებს ის აგენტები, რომლებიც ბავშვს ხვდება. ეხა ამ დროს ხდება ხოლმე, ნახეთ რა არის და ერთი წლის არის ეს ბავშვი, ორი წლის არის თუ ხუთი წლის არის, ვერაფერს ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ სხვადასხვანაირად არის საქმე. აქ ყოველთვის ერთვება მეგობრებო ეგრეთ წოდებული იმუნოლოგიური მეხსიერება. ეს არის აი ამ ჩვენი უჯრედების, ეს თეთრი სისხლის T და B უჯრედები და ანტისხეულების მნიშვნელოვანი როლის ამბავზე არის დამოკიდებული. ნახეთ, თუ იმუნურ სისტემას ქონია უნარი თურმე თამთა, რომ შეინახოს ინფორმაცია კონკრეტულ პათოგენზე, აი რაღაცა კონკრეტულ ბაქტერიაზე, ვირუსზე, ვთქვათ, სოკოზე და აი იმ პათოგენის მეორეჯერ ემზადება, რომ აი მეორეჯერ თუ შეიჭვრა, აი თავდასხმა თუ მოხვდა მეორეჯერ ამ იმაში, რა ქვია, ორგანიზმთან, მაშინ გამოიმუშავებული ის ანტისხეულები, რომლებიც გამოიმუშავა პირველად, როდესაც პირველად მოხვდა, შენახული აქვს ამას და უკვე ეს ანტისხეული აძლიერებს, გესმით? ეს ანტისხეული ებრძვის და უფრო სხვანაირად მიდის დაავადება. ესე იგი, ამდენად შეიძლება იცით რა არის? აი უყურეთ წლის ბავშვი, ძალიან ბევრი წლის ბავშვი გვინახია, რომელიც სახლში არის თამთა და ხშირად ავადობს, იმიტომ რომ მის დას, ძმას მოაქვს ინფექცია და არა აქვს მნიშვნელობა ის ბაღში წავა თუ სახლში აქვს, იმიტომ რომ მისი იმუნური სისტემა იმდენად არ არის გაძლიერებული ჯერჯერობით. წასულა სამი წლის ბავშვი და მასაც იგივე პრობლემა დაწყებია, რაც ერთი წლის ბავშვი. ამდენად ასაკს არა აქვს აქ მნიშვნელობა, აქ აქვს ამ იმუნოლოგიურ მეხსიერებას მნიშვნელობა და აქ აქვს, ნახეთ, აი იმ სოციალურ აცრას, რაზეც მინდათ გესაუბროთ. ეს არის სოციალური აცრა არის ბავშვთა კოლექტივი, ეს არის საბავშვო ბაღი, ეს არის სკოლა, რომელიც აი მუშაობს როგორც ვაქცინა რა. ესე იგი, ნახეთ, შეიჭრა ანტიგენი, დახვდა ანტისხეული და ებრძოლა, ხო? მეორეჯერ შეიჭრა იგივე ანტიგენი, ამ ანტისხეულმა უკვე ეს ამოიცნო ამ თავის იმუნოლოგიური მეხსიერებით და ნაკლებად დაჭირდა მის ავადობას, აი შეიძლება თუ ერთი კვირა უნდა გამختارიყო და მაღალი სიცხე მქონდა, უფრო იოლად ხვდება. მაგრამ შეიძლება უკვე მეორე ვირუსი შეიჭრა, მეორე ბაქტერია და იმისთვის მზად არ არის. ეხა იმისთვის ამას აკეთებს სკოლა, ამას აკეთებს ბაღი და იმიტომ ქვია, რომ პირველი ვაქცინაო რო ვიძახით, ვთქვათ, ვაქცინა ხა მე კი არ გეუბნები წითელაწითლაღორის და იმისი ტეტანუსის და ყივანახველას ვაქცინაზე. აი ამ გრიპების ვაქცინა, რომელიც ახლა ოქტომბრის შუაში შემოვა, იგივეს აკეთებს ეს ბაღი, ოღონდ ცოტა ხანგრძლივად, დიდი პერიოდის განმავლობაში, ანუ აძლიერებს ჩვენ იმუნოლოგიურ მეხსიერებას და პრინციპში იგივე ვაქცინაციის, იგივე აცრის ტოლფასია. გამიგეთ? დიახ, ანუ რო შევაჯამოთ, არც რეალისტური არ არის ხო ბავშვის ბაღიდან მორიდება მისი დაავადებისგან დაცვის თვალსაზრისით და მეორე მხრივ სასარგებლოც კია. დიახ, რატო ეხა თამთა, რატომ არის სასარგებლო? ეხა რატომღაც ესეთი მოდუსია, რომ აი ძალიან გვეშინია ამ ბავშვი, კიდე მივუყვანე, კიდე ავად გამიხვდა, კიდე მივუყვანე, კიდე ავად, აღარ მინდა ამ ბაღში ტარება. ხანდახან თუ ეს იმუნური ძალები და იმ წინა ჩამოთვლილი მიზეზებით ქვეითდება და მართლა გვაქვს მიზეზები, შეიძლება ურჩიოთ ძალიან ინდივიდუალურად. შეიძლება ურჩიოთ, რომ მეგობრებო, აი რაღაცა პერიოდი ვიმკურნალოთ, ან ავწიოთ ის ჩვენი, გამოვასწოროთ ის ჩვენი ჩამოთვლილი ზემოთ რო გესაუბრეთ და შემდგომ მივიყვანოთ, ანუ ცოტა მოვაძლიეროთ, ანუ ეს. ჰემოგლობინია, ბ ჯგუფია, თუ იოდის დეფიციტია, თუ ალერგიული ფონია, თუ გუჯნად ყველაფერი ეს გავუძვეთ და შემდგომ შევიყვანოთ ბაღში, ან არა და პირიქით, მეგობრებო, აი უცხოეთში, მაგალითად პირიქით უყვართ, ალბათ ბევრ მშობელმა იცის და თქვენ ახლა სპეციალისტები ბრძანდებით და თქვენც იცით, რომ პირიქით უნდათ, რომ ძალიან ხშირად გაუხდეთ ბავშვი ავად. არ გაგიკვირდეთ, არ ვაჭარბებ. იმიტომ რომ მე მგონი ესეც ქვია ხო, რაღაც წვეულების მსგავს აწყობენ, რომ დიახ, ხანდახან აწყობენ, ესეც გვითქვია, რომ აი ვთქვათ, კოვიდზე იყო, რომ მივიდნენ ერთად და ვთქვათ ის კოვიდი დაიმართეს ან და რაღაც ჩუტყვავილა ან ვთქვათ სხვა ინფექციები, რომ თუმცა ახლა ჩუტყვავილას არც რა ხდება უცხოეთში და ესე, ნუ ევროპის და ამერიკის წამყვან ქვეყნებში ეს ჩვენთან სურვილის მიხედვით არის, გახსოვთ. ამიტომ აი ეს უნდათ რომ ხშირად გააკეთონ, რომ რატო დიდობაში რო არ მოხვდეს თამთა. და რა ხდება ხა ამ დიდობაში? ხდება ის, რომ სამწუხაროდ გვეწყება რაღაცა ქრონიკული ინფექციები, ხომ? აი ვთქვათ რა, ცუდი ინფექციები, ზოგს კანის პათოლოგია, ზოგს დერმატიტი, ზოგს ვიტილიგო, ზოგს დიაბეტი, ზოგს რა ეწყება, ზოგს რა ეწყება. და ის ვირუსი, რომელსაც როდისღაც ბავშვობაში მოერიდნენ, რომლის ანტისხეული არ გაჩნდა მის ორგანიზმში და მერე შეხვდება სტუდენტობაში, ახალგაზრდობაში, აი მაშინ ართულებს იმ უკვე ქრონიკულ დაავადებას, რომელიც შეგვეძლო აგვეცილებინა, ხომ გასაგებად საუბრობ თუ რაღაცა გაურკვეველია, ისა კიდე ვიტყოდი. დიახ. ესე იგი ეს მინდა ვთქვა, რომ ამიტომ აი სიცივეში, რა ვიცი, როგორ თოვლში, ყველაფერში აკაჟებენ ამ ბავშვებს, რომ კიდევაც შეხვდეთ ეს ვირუსი, კიდევაც პერიოდულად გაციებითი დაავადებები, რომლებიც რეალურად გაციება არ არსებობს, ისიც არის უბრალო მარტივი ვირუსები, იმათი ანტიგენებიც, ანტისხეულებიც გამომუშავდება. მაგრამ იმათი ზოგიერთი, აი ესე იგი ძალიან მარტივი ვირუსის ანტისხეული არ რჩება ჩვენ ორგანიზმში, გადის, იმიტომ რომ აი ცოტა რთულია ეხლა ვთქვათ კოვიდის ანტიგენი უფრო ანტისხეული რჩება, ვისაც გადატანილი აქვს ეხლა ვთქვათ მერე ომიკრონი შეხვდა, უფრო იოლად შეხვდა და ეხლაც გვაქვს. ან რაღაცა ისეთი დიდი დაავადება თუ ვინმემ გადაიტანა ხო სერიოზული დაავადება, მეორეჯერ ვთქვათ მონონუკლეოზი ან რაღაცა მეორეჯერ რო შეხვდა და არის ხანდახან გამეორება, უფრო იოლად გადაიტანა, ანუ მის სისხლში ეს ანტისხეული ზის უკვე ელოდება, დახვდება, შეებრძოლება და უფრო იოლად გადაიტანს. დიახ, აქ ერთი კითხვა აი ამ თეთრ უჯრედებთან და სისხლის თეთრ უჯრედებთან დაკავშირებით მსმენელს აინტერესებს, საშიშია თუ არა მათი ძალიან დიდი რაოდენობა, ანუ ჭარბი რაოდენობა. დიახ, ხანდახან გვაქვს ხოლმე სამწუხაროდ, რომ ხშირად გამომუშავდება ეს თეთრი უჯრედები, იმაზე მეტად, ორჯერ, სამჯერ მეტად, რაც დასაშვები ნორმაა. რა თქმა უნდა, ექიმები იწყებენ ბრძოლას და პოვნას, რატომ ხდება ეს, რაღაცა აუცილებლად ინფექციურ აგენტს ეძებენ, ხდება ყველა ორგანოს შემოწმება, მაგრამ ხანდახან გვაქვს ხოლმე ისეთი ცუდი დაავადებები, როგორიც არის ლეიკოზი, ლეიკემიური სინდრომები, რომელიც აი ზუსტად არის დაკავშირებული, აი ესე დიდი რაოდენობით ლეიკოციტების და თეთრი უჯრედების გამომუშავებასთან. ნუ აქამდე მივდივართ ხოლმე სხვა კვლევებით, თუმცა სამწუხაროდ არც უმაგისობა არის და ეს არის პირველი საგანგაშო, ზოგჯერ არის ხოლმე ძალიან დავარდება თამთა ეს ლეიკოციტები და მართლა ერთეული არის და ზოგჯერ პირიქით ძალიან არის მაღალი და ეს რა თქმა უნდა თუ უმიზეზოდ არის და ინფექციასთან არ გვაქვს ბრძოლა, ეს ჩვენ გვაშინებს და მაშინ საშიშია კი. დიახ. ამ საკითხზე თქვენც გქონდათ დაგეგმილი, დაანონსებული იყო ბუნებრივია, მაგრამ აი კითხვაც შემოვიდა ბუნებრივი საშუალებებით თუ არის შესაძლებელი იმუნიტეტის ამაღლება. კი, არის ეს აუცილებლად გეტყვით, უყვარს ბევრს ვთქვათ, აი ბუნებრივი საშუალებების ხმარება და რა თქმა უნდა არ უნდა დაუშალოთ, იმიტომ რომ არის ზოგიერთი მათგანი, რომელიც მართლა კარგად მუშაობს. აი სანამ აი ახლა გადავალ ამ ბარემ, ესე იგი მაინც კითხვაც ისეთია, რომ მკურნალობა და იმუნიტეტის აწევა და რაღაცა ამაზე გადავდივართ. მინდა გითხრათ, რომ იმუნიტეტის, ესე იგი სამკურნალო სისტემის სამკურნალო საშუალებები ჯერჯერობით არ გამოგონილა და ჯერჯერობით არ არის ესე კარგად შესწავლილი, ანუ ქიმიურ პრეპარატებს გეუბნებით, თამთა, და ერთ-ერთი არის, ვთქვათ, დაცვა არის ვაქცინაცია, რომელიც ყველას არ უნდა, ვთქვათ, არ სურვილი არ აქვთ, რომ აიცრან. მაგრამ არსებობს ეგრეთ წოდებული საპროფილაქტიკო ამბები, საპროფილაქტიკო ხრიკები შეიძლება დავარქვათ, რაც ვთქვათ, მოგვეხმარება ისევ და ისევ იმუნიტეტის აწევაში. პირველი, როგორც გითხარით, ზემოთ ნაკლებად გამოვიყენოთ წამლები. იმიტომ რომ კიდე გავმეორდები, ეს დაგვიწევს ჩვენ იმუნურ ძალებს. იმიტომ რომ ძირითადად თამთა ვიცით, რომ 80% რაც ბავშვებს ემართებათ, ეს არის ვირუსული ეტიოლოგიის. აი 20% არის ბაქტერია, პარაზიტი, სოკო. 80 არის ვირუსი. ამ ვირუსთან საბრძოლებლად, აი ძველად ჩვენ რომ ვსწავლობდით ხოლმე, ვთქვათ, გრიპი როდის რჩება წამლით და როდის არ რჩება წამლითო, ასეთი ის იყო ანდაზა, რომ 7 დღეში რჩება წამლით და ერთ კვირაში წამლის გარეშეო გრიპი. და ასე არის სწორედ ეხლაც, რომ ამ ვირუსს ვერაფერს ვერ უშვებით, გარდა იმ შინაური მეთოდებისა, რაც არის ესე იგი საწოლის რეჟიმი, ბევრი სმა, ვთქვათ, მოსვენება, სითხის დატვირთვა, რომ ეს თირკმელმა იმუშაოს და დროზე გამოვიდეს ეს ვირუსი, აი ეს არის სწორედ. ასევეა ამ შემთხვევაში. ეხლა ხშირად აი მშობლებს აქვთ, რომ აი ვიტამინები, ვიტამინები, ვიტამინები. მეგობრებო, ვიტამინები არის სინთეზური. არავინ არ დაგვიწურავს ფორთოხალს, ლიმონს არავინ არ დაგვიწურავს და არ მოაქცევს იმ პლაზმაში, ხო, კაფსულაში. ამიტომ ეს ხდება სინთეზური საშუალებებით დაგროვება. ნუ არის ამიტომ ზოგიერთი ვიტამინები, რომლებიც აი აუცილებელია, მაგალითად ომეგას ჯგუფი, როდესაც ძვირიანი ვიტამინია, მართლა რაღაცა ვთქვათ, ხდება გამონაწველი ამ გარკვეული რაოდენობის, ისა გარკვეული სახის თევზისგან, მაგრამ ძირითადად არის ვიტამინები, არც თუ ისე სასურველი. აუცილებლად ვნიშნავთ, თამთა, ასე არ გაიგოს მშობელმა, რომ აი ხა ვიტამინების წინააღმდეგი ვართ ექიმები, მაგრამ ძალიან ინდივიდუალურად. ეხლა ხა მოვიდა შემოდგომა და არიქა დავლიე სინთეზური ვიტამინები, ასე არა. ესე იგი არ უნდა გამოვიყენოთ ასევე იმუნოსტიმულატორები და იმუნოსუპრესორები. ეს არის აი ხანდახან გვირეკავენ მშობელი, აი იმუნალი მაგალითად, არბიდოლი, კოგაცელი, ანაფერონი, რა არის ახლა კიდე რა ვთქვათ, აი ესეთი ვიფერონი, ზოგჯერ დასალევი, ხანდახან აი სიმპტომურად შეიძლება დავნიშნოთ რაღაც ანთელი, გემფერონი, რაღაცა, მაგრამ ის რომ შევსვათ ბავშვი და არ იქ ეხა შემოდგომა და აი ესეთი პრეპარატები დავიწყოთ, არა. იმიტომ რომ ისევ და ისევ, რატო მეგობრებო, ეს სინთეზური ვიტამინი, ეს იმუნომოდულატორი ისევ და ისევ მოგვცემს ამ პროვოკაციას აუტოიმუნური დაავადების, რომელიც არის შაქრიანი დიაბეტი, ეს ვიტილიგო, ეს დერმატიტები, აი წეღან რო ვახსენეთ. თუ ჩვენ იმუნურ ძალებს გაგვიზრდის, ასევე ან ონკოდავადებები, ვთქვათ, ასევე წარმატებით გაზრდის ამ უჯრედების გამრავლებასაც უწყობს. ეს ანუ როგორც კარგს გაგვიზრდის, თამთა, იგივე ცუდ პროცესებსაც ემსახურება. და ამიტომ ვერიდებით. ძალიან იშვიათად, რომ ამ ქიმიურ საშუალებებს მივმართავთ, მაგრამ მშობლის კითხვას უპასუხებ, რომ ძალიან კარგია პერიოდულად ისეთი ბუნებრივი იმუნომოდულატორები, რომლებიც არის ექინაცია. ეს არის სპეციალური მცენარე, რომელიც ვთქვათ, შეიძლება როგორც ვთქვათ, ზოგი მშობელი მოკრიფავს სეზონურად და გაამზადებს ზამთრისთვის, არის წვეთების სახით, არის ტაბლეტების სახით, კაფსულების სახით. ასეთივე არის სითხეები, ელეუთეროკოკი. აი ადრე წინა საუკუნეში უფრო ვხმარობდით, ეხლა უფრო რაღაცა დავიწყებას მიეცა, არა და კარგი პრეპარატია. კუნელა, აი აბსოლუტურად აი ესე მცენარეული. ნუ თაფლის პრეპარატები, უნიკალურია ეს თაფლი, ვიცით რა. და აი პროპოლისი თაფლისგან წარმოებული, პროპოლისის წყალხსნარი, პროპოლისის სპირტხსნარი, შეიძლება იყოს აი ფუტკრის მტვერი, ვთქვათ, ვინც იტანს და ალერგიული არ არის, ფუტკრის რძე, რომელიც ესე იგი ბუნებრივი ის არის იმუნომოდულატორი. ძალიან ბევრი ამინომჟავა არის და ბევრი ცილა არის და კარგად მოქმედებს. ეს ერთი ჩვენი, ვთქვათ, აი ამის მიღება მედიკამენტებს რაც შეეხება. მეორე, ეხა ეს ხრიკები ესე არ გავიგოთ, რომ თქვენ არ გსმენიათ და რაღაცა უცხოს ვამბობ. მეორე, რაზეც გადავდივარ და სულ გვესმის, ეს არის გაკაჟება ორგანიზმის. ცივი წყლით დაბანა, ჩვენ რაღაცა გვეცოდება ხანდახან და თბილ წყალს თბილი წყლით ვბანავთ ბავშვებს ხელს, ხშირი დაბან. არა, მეგობრებო, ყოველთვის ეცადეთ, რომ ეხა ყინულიან წყალს ნუ დავიბანოთ, ყოველთვის ცივი წყლით დაიბანოს ბავშვმა. მივაჩვიოთ ცხვირში და პირში ცივი წყლის გამოვლებას. ნუ, რა თქმა უნდა, ასაკის და მიხედვით. ახლა ერთი წლის და ორი წლის ბავშვს ამას ვერ გაუკეთებთ, რა თქმა უნდა, თამთა, მაგრამ ნელა და ნელა, იცით რა, აი უფროსი ბავშვი აკეთებს, დედა აკეთებს, მამა აკეთებს, მერე უკვე ბავშვიც აკეთებს. ძალიან კარგია, ძველად იყო ხოლმე და ეხლა რატომღაც დავიწყებულია სველი პირსახოცით ბავშვის კანის დაზელვა, რაც კანთან შემხებლობას, ცივის შემხებლობას ზრდის და აბა ფეიმა, დავაზუსტებ წყალთან დაკავშირებით, წყლის გამოვლებას გულისხმობთ მხოლოდ თუ დალევასაც? არა, გამოვლებას, პირის ღრუში. დიახ, პირის ღრუში, ანუ გარდა იმისა, რომ ეს გამოვლება ამ არსებულ, ვთქვათ, ამ უამრავი ბაქტერია გვაქვს, იმას მოშორებას გულისხმობს, ადგილობრივი გაკაჟების თვალსაზრისით. ეხა ეს წყლის ტემპერატურა 26 გრადუსზე დაბალი არ უნდა იყოს, ეხა ძალიან ყინულიან წყალს არა. თუმცა შეიძლება შეხვდეთ, რომ აი ზოგი მშობელი აჩვევს, რომ მაცივრიდან გამოღებული წყალი დალიოს. ნახეთ, თამთა, რასაც მივაჩვევთ ბავშვს, მაცივრის რძე დალიოს, მაცივრის მაწონი დალიოს, რასაც შევაჩვევთ ბავშვს, ისე იქნება. თუ ეხლა უცებ ეხლა 3 წლის ასაკში სულ ვათბობდი, ვთქვათ, მაწონი გამომქონდა და ოთახის ტემპერატურაზე მედგა და 3 წლის ასაკში გადავწყვიტე უცებ ერთ დღეს რომ გამოვიღო და ცივი ვაჭამო, ის რა თქმა უნდა ხელს გააცივებს. აი ამიტომ ვამბობ, რომ ანუ მშობლები ვინც გვისმენენ და თუ ახლა გადაწყვეტენ, ალბათ ეტაპობრივად რომ დაიწყონ. ეტაპობრივად 26 გრადუსზე ქვემოთ ნუ დავწევთ ამ ტემპერატურას და ეს მივაჩვიოთ აუცილებელ ამბავად. ძალიან კარგია ცხვირის ღრუს წყლით დამუშავება. ძალიან ბევრი აკეთებს ხოლმე, უბრალოდ პეშვით ესე პირის დაბანის პროცედურების დროს პეშვით ხდება ცხვირის სავალებში ამ წყლის შესვლა და არ შეგეშინოთ, რომ გადაცდა წყალი და არ იქა დაიხრჩობა და არ იქა ხველა აუწყება. ეს არის მინიმალური აქცია. აი ამის მიჩვევა ძალიან გვიჭირს. რატომღაც ამ ქართულ მშობლებს და ბევრი არ აკეთებს, მაგრამ ძალიან კარგი არის აი ადგილობრივი იმუნიტეტის გამოსამუშავებლად. აი პირსახოცზე ვსაუბრობდით მერე სანამ მე კითხვას დავსვამ. ხო, კი ბატონო, სველი პირსახოცით კანის კარგად გახურება და დამუშავება კანის, ფეხების, ხელების, ნუ ახლა ის რომ ზაფხულში კარგია ფეხ და ზოგი ზამთარში ფეხში შველა სიარული, გაკაჟება, ცივი და ცხელი წყლის მონაცვლეობითი აბაზანები. ძალიან კარგი, აი თუნდაც ეხლა ჯერ კიდე შემოდგომა, ჯერ კიდე კაი ტემპერატურაა და აი დავიწყოთ ეხლა, აი დღეს, ხვალ დავიწყოთ ბავშვის გაკაჟება. გამოვავლოთ პირში, ცხვირში, დავზილოთ, გავუკეთოთ ორი აბაზანა, ერთი არის ცხელი წყლის აბაზანა, მეორე ცივი, უცებ ცხელი, უცებ ცივი. აი შემოვიღოთ ეს აი იმ ბავშვებს, რომლებიც ხშირად გიცივდებათ, ვთქვათ, იტყვით, რომ ხუთჯელაც არის, ექვსჯელაც და ზოგჯერ შვიდჯელაც, ხო ავად. დაიწყეთ აი ესეთი გაკაჟებები, გაყვანა გარეთ თამთა. პატარებზე არ ვიძახი, იმიტომ რომ ქარის ამბავი ეს აპნოე ხდება და ახალშობილებს მთლად ნუ გაიყვანთ ქარიან ამინდში, ჩააცვით ბავშვი, ჩაფუთნეთ თუ გეშინიათ და წვიმაში, თავსხმაში, ქარში შეგიძლიათ ყოველდღიურად, დღეს ცუდი ამინდია და არ ღირს ამ ბავშვის გაყვანა, ეს არ არის მიზეზი. იმიტომ რომ აუცილებელი არის, რომ ეს სიცივე იმუნურ ძალებს ზრდის და ძალიან ზრდის. აი ხა ალბათ იცით სკანდინავიის ბაღები, ან ესტონეთის ბაღები. ბაღები, რომლებიც გარეთ აქვთ, მეგობრებო. რომლებიც ძინავთ კიდეც ხო, ხშირად ბავშვებს? დიახ, ბავშვებს ძინავთ ბაღში, გარეთ. ოღონდ ამ ტემპერატურაზე კი არა, ყინვაში, მეგობრებო, ყინვაში ჩაცმულ ბავშვებს. ის მასწავლებელიც კი არის აი პატარა დათქონული ისა მინახავს მე და ნუ აი გაოცებული ვიყავი რომ აი ამ ყინვაში, ამ თოვლში ბავშვი როგორ ძინავს. ესე საერთო სივრცე არის შექმნილი, სადაც აი ზემოთ გამათბობელია, მაგრამ ბავშვი წევს ჩაფუთნული, აცვია უამრავი, აცვია მასწავლებელსაც უამრავი და ის ელოდება ბავშვის გაღვიძების დროს. აი სულ ყინვაში და ეხლა სკანდინავიის და ისა ლიტვა-ლატვიის სიცივეები ხო იცით როგორია ჩვენთან შედარებით. ანუ აი ასეთი აქ ერთ-ერთი მშობელი გვწერს, რომ ჯერ ფსიქოლოგიურად უნდა მოვემზადო მოსმენისაც კი მეშინია, ჩემ შვილს ვერ გავუკეთებო და მე მგონი კიდევ ერთხელ კარგი იქნება, რომ ჯერ ეს აბსოლუტურად ბუნებრივია ალბათ, ხო, ეს რეაქცია, მაგრამ ალბათ კიდევ ერთხელ უნდა გავიმეოროთ, რომ თუ კი ბავშვი ამ ეტაპზე ისეა გაზრდილი, რომ წვიმაში და ოდნავ ქარიან ამინდშიც კი გარეთ არ გაყავთ, მაინდამაინც მინუს ტემპერატურაზე ნუ გაგვიმათ, ხო, თავიდან? არა, ასე ძალიან თანდათან, ეხლა ჩვენი ბაღი არც არის და არც იქნება ალბათ კაი ხანი, ვერ მივალთ იქამდე. მაგრამ აი ეტაპობრივად, ანუ გაკანჟებას ვიწყებთ დღეს, გუშინ. გამიგეთ და არა ხვალ და ზეგ. აი ასე ვაკეთებთ, იმიტომ რომ ხო, ეს აუცილებელი ამბავია და ნელ-ნელა, რა ვიცი ხა თუ დაგვიჯერებენ მშობლები, ეს არის ნამდვილად ძალიან უპრიანი ამის გაკეთება. მერე აუცილებელი არის კვება. ეხლა ამ კვებაზე ცოტა ნაკლებად გავამახვილეთ ყურადღება, მაგრამ ზაფხულში აი ვთქვი ეს სინთეზური ვიტამინები. ხა ვიტამინები არ გვინდა სინთეზური თუ ბავშვი იღებს ხილს. ეს არის ბედნიერება. მაგრამ ჩვენთან არის გვისმენენ ეხლა მშობლები განვითარების დარღვევით, რომელთა ბავშვები არაფერს არ ჭამენ. ან ერთი ტიპის ხილი აქვთ. ზოგს ღვთის მადლით ძალიან კარგი იმუნიტეტი აქვთ და ხშირად არ უხდებათ, მაგრამ არიან ძალიან დასუსტებული ბავშვები. აი აქ ინდივიდუალურად ეხლა რა თქმა უნდა, ეხლა თუ ბავშვი არაფერს არ იღებს, C-ას არ იღებს, D-ს არ იღებს, კალცს არ იღებს, ნუ იძულებულები ვართ მივცეთ, ხო? ვთქვათ ეს ვიტამინი. მაგრამ თუ ვთქვათ ვახერხებთ მაინც ხილს არ იღებს ამ ფორმით, მოდით გავწუროთ, მოდით დავხეხოთ, მოდით მაინც ვეცადოთ, რომ ვიბრძოლოთ, რომ როგორმე მივაღებინოთ საჭირო რაღაცნაირი ფორმით, საჭირო ვიტამინი. ძალიან კარგია, ესე იგი, ეს ბოსტნეული. გარდა იმისა, რომ ეს ხორცი, აუცილებელია ეს ბოსტნეული, იმიტომ რომ იცით, რომ ეს მწვანეში შედის ძალიან დიდი რაოდენობით. მაგნიუმი, კალიუმი, რომელიც აუცილებლად მისაღებია და რომ არ დავრნიშნოთ ეს კალიუმი და მაგნიუმი, მივაღებინოთ მწვანე პროდუქტი. ბაქტერიოციდული ხახვი და ნიორი. არიან ბავშვები, რომ აი ბოლქვებით ჭამენ. და მშობელი შეგეკითხება, რომ რა გავაკეთო? არაფერი არ უნდა გააკეთო. მოწონს ჭამოს, არის რომ ბავშვი აი მწვანე ნიორი უჭირავს და ჭამს, ძალიან კარგია. მაინც მე მგონი უმრავლესობა არჩევს პირიქით, ხო, ამ პატარ-პატარა კი, სამწუხაროდ, მაგრამ ხო, სამწუხაროდ, ნუ ასეთ შემთხვევაში თუ ბავშვი იტანს და რაღაცა, ვაკეთებთ ხოლმე დიდი რაოდენობით, ვთქვათ, სადილს უკეთებთ, ან ეს ფიტოციდით რო არ მოკვდეს, ვთქვათ, ამ ნიორს იცით, რომ დიდი ხარშვა არ უნდა და ნუ გამორთულ სადილზე და უფრო მივაღებინოთ. რო აი რაღაცნაირად ეს ყველაფერი, მეგობრებო, გარდა იმისა, რომ გემრიელი გამოდის, ებრძვის ანტიგენს და გვიძლიერებს ჩვენ იმუნიტეტს და იმუნურ ძალებს და ამ ანტისხეულებს გამოიმუშავებს. ეხა აუცილებლად უნდა ვახსენოთ ამთან კლიმატოთერაპია და ფიზიკური თერაპია. ეხა ეს ფიზიკური თერაპია, ვთქვათ, იგივე აუცილებელი არ არის რომ ვთქვათ ცურვაზე ვატაროთ, ხომ? აი ვიღაცებს არ შეუძლიათ ამ ცურვაზე ტარება. მაგრამ იგივე სპორტი, ცოცვა, რომ ძალიან კარგი არის ეხა აი მაგალითად კარგად მუშაობს მეგობრებო, თურმე გვისმენთ ეხა ბავშვები, მშობლები, რომელთა შვილებს აქვთ აუტიზმი ან აუტიზმის სპექტრის დარღვევები ან განვითარების დარღვევები. ნუ ცურვა უნიკალურია მათთვის, ხო, ეს წყლის ენერგია. მერე ფეხბურთი, სირბილი გვაშინებს რომ გაიოფლება. არა უშავს, რა თქმა უნდა ყველა ბავშვი გაიოფლება, მაგრამ იქვე ვართ მზად რომ გამოუცვალოთ სამოსი, სამაგიეროდ ეს ფიზიკური აქტივობა ისევ და ისევ გვეხმარება იმუნური ძალების ისა აწევაში. ეხლა მაგალითად. მთა და აი ხშირად შეგვხვედრიათ ხოლმე შეიძლება მეგობრებო პედიატრები ურჩევენ ზღვაზე ჯობია, მთაში ჯობია და არის ხოლმე შემოდის ხოლმე ასეთი კითხვებიც, რომ ესე იგი რომელი პირველი და რომელი მეორე. დიდი მნიშვნელობა არა აქვს მაინდამაინც, მაგრამ მე აი ჩემ გამოცდილებით მაინც გირჩევდით, რომ აი სასწავლო წლის ან ბაღის დასაწყისით, აი სასექტემბროდ მაინდამაინც ნუ წავალთ ზღვაზე, როდესაც აი იმუნურ ძალებთან გვაქვს, იმუნური ძალების დასუსტებასთან გვაქვს საქმე, პირიქით, ზღვა გადავწიოთ მანამდე და მერე იყოს მთა, მთაში წასვლა, სადაც რა მექანიზმით, სადაც ჟანგბადის დაბალი კონცენტრაციაა, ეს გვაძლევს სიგნალს მოგრძო ტვინში, ეს მოგრძო ტვინი ამუშავდება, იწყება ფილტვის ვენტილაციის გაძლიერება და ჟანგბადის დიდი რაოდენობით ცირკულირება სისხლში. აი ამ მექანიზმით ეს იმდენად გაჯერებული ჟანგბადი მოდის უკვე ფილტვში და სისხლიც იმდენად არის ამ ოქსიგენად ესე ჟანგბადით გაჯერებული, რომ თვითონ ქსოვილებში შედის და აქვს ის საკმარისი რაოდენობა. აი ეს მექანიზმია. თუმცა არის აზრთა სხვადასხვაობა და რა ვიცი ხა თუ სხვა აზრის ბრძანდებით და ვთქვათ, შეგიძლიათ, იმიტომ რომ ზოგი პედიატრი შეიძლება მოსმენილი გაქვთ, რომ არა აქვს მნიშვნელობა მთაზე წაიყვან თუ ზღვაზე წაიყვან, სუფთა ჰაერზე უნდა წაიყვანო, ხო, იყოს სუფთა ჰაერზე. ეს რა თქმა უნდა მართალია, მაგრამ თუ გვიხერხდება და ორივე გვაქვს, ასეთი უპირატესობა გვაქვს და ორივეგან შეგვიძლია წაყვანა, მაშინ მაინც აი ამ გამოცდილებით გირჩევთ, რომ ჯერ გავაკეთოთ ზღვა და მერე გავაკეთოთ, ვთქვათ, მთა. კიდევ რა ხო, ეხლა დიახ, ნუ ნაწლავის ფლორაზე ვთქვათ, გესაუბრეთ, მაგრამ გავმეორდები, აუცილებელია პირველი ექიმი ეკითხება, რომ ვთქვათ, ფლორა თქვენ თვითონაც იცოდეთ. თუ არის შეკრულობა, დიარეა მიდრეკილი, ისეთი ბავშვები ძალიან ბევრ ელემენტებს კარგავენ და ჩვენ სულ ვიძახით, რომ ეს ელემენტები უნდა მივიღოთ, ეს ბავშვები კარგავენ, ხო? ან შეკრულობა არის, ესე იგი რაღაცა დისბიოცენოზია და ეს კუთხე გვაქვს გასაძლიერებელი. და ყველაზე მთავარი ეს არის სტრესი და ძილი. რომელიც აი ძალიან მოქმედებს ცუდად იმაზე იმუნიტეტზე. იმიტომ რომ აი იწყება ესეთი ვთქვათ, ეს ფსიქოსომატური დაავადებები, შეიძლება იყოს ვთქვათ დერმატიტები, ბრონქული ასთმები, დაბალი ტემპერატურული რეაქციები, როდესაც აი ვთქვათ სტრესული სიტუაციაა, გარდა იმისა თამთა რომ იმუნიტეტი გვიქვეითდება, იმიტომ რომ ძილს აქვს არსებითად დიდი მნიშვნელობა. იმუნური ძალების აღდგენა ღამე გამომუშავდება ის საჭირო ფაგო ისინი ვთქვათ ანტისხეულები უფრო ღამე მოსვენებულ მდგომარეობაში ვიდრე დღისით. ამიტომ განსაკუთრებულად უნდა ახლა თუ დიდი არის, უნდა ეძინოს 6-დან 8 საათამდე, ვთქვათ, სხვადასხვა ის არის, ზოგს 6 ყოფნის, ზოგს 8 საათი, ხოლო პატარებს უფრო მეტი უნდა ეძინოთ და თუ ღამეს ვტეხავთ, თქვენც გქონიათ და მეც და ყველას გქონიათ, რომ თუ ნერვიულობთ, არ გვძინავს არასასურველი ისეთი რაღაცა სიმპტომები გვეწყება, ან კანკალი, ან ტემპერატურული რეაქცია, მერე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მეორე მესამე დღეს მართლა ავად გავხდით და ეს ასეა, ძალიან არის ამ სტრესთან დაკავშირებული, ან დაბალი ტემპერატურა გვაქვს, ან სუბფებრილიტეტი, ეს არის 27.3, რომლებიც აი არის და არის, სხვა შეიძლება სიმპტომი არ გვქონდეს და ეს ტემპერატურული რეაქცია გვქონდეს. და აი ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა განსაკუთრებით ჩვენ ბავშვებში, თუ განვითარების დარღვევასთან გვაქვს საქმე და ძილის პრობლემა არის და ესე იგი გაუღმართებული ძილი. იმიტომ რომ მერე და მერე ძალიან ძნელია ის დიდი ძალის ხმევა არის საჭირო და ბევრი ფულიც გვიჯდება, ბევრი ძალები რო აღვიდგინოთ, უფრო დანაკლისია ვიდრე რომ დავაძინოთ ბავშვი და ეს სტრესული სიტუაცია ოჯახში, ბაღში თუ სადღაც მოუხსნათ. ეხლა თუ კიდე კითხვები არ არის, დიახ, გისმენთ და გადავიდოდი. დიახ. გადავხედოთ, კითხვები ამ ეტაპზე სხვა შეკითხვა არ არის, კომენტარები გვაქვს, მადლობა ამ კომენტარებისთვის. პრინციპში ნელ-ნელა ვუახლოვდებით დასასრულს, შეგვიძლია თუ რამის კიდევ ალბათ ახლა ეს ისეთი ვრცელი თემაა, რომ ბოლომდე ცხადია ვერ ამოვწურავთ ერთი ჩართვის ფარგლებში, მაგრამ თუ კი რაიმე შეჯამების სახით გსურთ რომ კიდევ დავამატოთ, შეგვიძლია ბოლო რამდენიმე წუთი ამას დავუთმოთ. კი ბატონო, აი დავიცადოთ თუ არის რამე კითხვები. ნუ არის ესე იგი რაღაცეები, ვთქვათ, ნიგოზი, თაფლი, თუ ბავში ალერგიული არ არის, აი ესეთი რა ვაჭამოთ, დიდი რაოდენობით ცინკი, იმიტომ რომ ნიგოზში არის ცინკი. ეხლა ჩვენს უგვესმის, აი კოვიდის დროს ცინკი, გრიპის დროს ცინკი, C ვიტამინი. აი ამ თხილეულში ძალიან ბევრი რაოდენობაა, გარდა იმისა, რომ ცხიმია და ის ცხიმები, რომლებიც სჭირდება ბავშვის ტვინს ან ადამიანის ტვინს, აუცილებელია ისევ და ისევ აი ცინკის პრეპარატები ჩაგვინაცვლოს აი ამან. კიდე, ნუ რა ვიცი ხა იმაზე გითხარით, თაფლზე გითხარით, დინდგელზე გითხარით, არის ნივრისაბები, ხა თუ არის შეკითხვა შეიძლება იყოს ასეთი, რომ ჩემი შვილი ვთქვათ არ ჭამს ნიორს. არსებობს ეგრეთ წოდებული ნივრის კაფსულები და ვთქვათ შეგვიძლია ეს კაფსულები გადავაყლაპოთ. ხო, კიდე რა ვიცი, აბა თუ გნებავთ თუ რამე არის კიდე ამ კაფსულების შემთხვევაში ალბათ ექიმის დანიშნულება გვჭირდება, ხო? კი, იმიტომ რომ ხო, მაინც სხვადასხვა შემადგენლობს, ანუ მილიგრამებს ვგულისხმობთ და რაღაცა გარკვეული დრო უნდა იმას ახლა ესე რო ავიღოთ და სულ დავლიოთ, ესეც არ ხდება აუცილებლად. აუცილებლად ჯობს რომ აი ვთქვათ ექიმის შეთანხმებით გავაკეთოთ ეს ამბავი. კი ბატონო. და თუ აღარ არის შეკითხვები თამთა და დრო გვრჩება, როგორ არის აუტოიმუნურ პროცესებზეც გაგესაუბრებოდით, შეიძლება ესეც აინტერესებს. დიახ. აუტოიმუნურ დაავადებებზე, რომელიც ისევ და ისევ იმუნურ სისტემასთან არის დაკავშირებული. და ნახეთ რა ხდება ეხლა მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ეს მიკრობები, რაზეც ვისაუბრეთ, ეს ვირუსები, რომლებიც ესე იგი ახერხებენ ამ ადაპტირებას და ამის წინააღმდეგ ეს ანტისხეულები გამომუშავდება, როგორც ვთქვათ, არიან ზოგჯერ ესეთი სიტუაცია, ესე იგი ისეთი ტიპის ანტიგენები არიან, მოკლედ რომ ავიღოთ ეს, აღარ დავაკონკრეტოთ, ისეთი ტიპის ანტისხეულები არიან, რომლებიც აი ეგრეთ წოდებული, როგორ ვთქვათ, აი თითქოს აი ჭკუას ურევენ ამ იმუნურ სისტემას და მათ ამოცნობას ვერ ახერხებს ჩვენი იმუნური ძალები. და აი ასეთ შემთხვევაში იწყება ესე იგი აღრევა და თვითონ ეს ჩვენი ანტისხეულები ებრძვიან აი ამ თვითონ ჩვენივე უჯრედებს, აი თუ სწორედ გამიგებთ. ესე იგი ამ ჩვენ იმუნურ სისტემას არ შეუძლია გაანაზღვავოს ეს უცხო არის შემოჭრილი თუ თავისივეა. გესმით? და ჩვენივე ორგანიზმს ჩვენივე ანტისხეული ავნებს. ასეთ შემთხვევაში იწყება და აუტოიმუნური დაავადები. ესე იგი ეს ჩვენი ანტისხეული ესხმის თავს ამ ქსოვილს, რომელიც არის შემაერთებელი ქსოვილი, რომელიც არის გულში, რა ვიცი, ვთქვათ, ღვიძლში და აზიანებს და ეს აი აუტოიმუნური დაავადებები ალბათ იცით, როგორია, ვთქვათ, წითელი მგლურა გაგიგიათ, რევმატოიდული ართრიტი ძალიან მძიმე დაავადებებია. არის რაღაც გარკვეული მიოზიტები, კოლაგენოზები, რაღაცა რთული ფორმის ალერგიული დაავადებები. სამწუხაროდ ამის გარკვევა დღესდღეობით მედიცინას არ ძალუძს, რატო ხდება ესა და რატო ხდება ეს აუტოიმუნური და თავდასხმა ჩვენივე სისტემის, ჩვენივე უჯრედებზე თავდასხმა და გადაგვარებას რატო აკეთებს? ამოუცნობია ეს მექანიზმი, მაგრამ საბედნიეროდ არის ამის საწინააღმდეგო მედიკამენტები იმ თითოეული დაავადების, რაც ჩამოვთვალეთ და პროცესის ალაგება არ ხდება აღარასოდეს, ეს თუ აირია და იმუნური სისტემა სულ არეულად მუშაობს. უბრალოდ შეჩერება ხდება აი ამ გამრავლებული ქსოვილების, ესე ქსოვილები აღარ მრავლდება, ესე უხეშად რო ვთქვათ და ცოტა არასამედიცინო ენაზე. ხდება ამ პროცესების დატორმოზება, გამიგეთ, აი ამ მედიკამენტებით, საკმაოდ ძლიერი მედიკამენტებია, რა თქმა უნდა, და აი ამ მედიკამენტების მიღებაც ისევე როგორც ონკოპრეპარატების პერიოდულად აი ამ იმუნიტეტს წევს ხოლმე და ამ შემთხვევაში ხშირად გვაქვს ხოლმე უფრო ხშირად აი მოავადე ბავშვის სიმპტომები, აი როდესაც ის ემთხვევა რაღაც უკვე არსებულ ვირუსულ ინფექციებს. დიახ. უღრმესი მადლობა ქალბატონო ირმა, როგორც ყოველთვის ეს ჩართვაც იყო ძალიან ინფორმატიული, აი მსმენელმაც მოგვწარა რომ ბევრი თემა განიხილეთო და მადლობა გადაგიხადათ თქვენ პირველ რიგში. მე მინდა რომ ჩვენი გუნდის სახელით მსმენელსაც ვუთხრა მადლობა ინტერაქციული ჩართვისთვის, ყოველთვის უფრო საინტერესო გამოდის და კიდევ ერთხელ შევახსენო, რომ ქალბატონი ირმა უკვე არაერთხელ სტუმრობდა ამ პლატფორმას და გვაქვს საკმაოდ მდიდარი ვიდეოთეკა მისი ჩანაწერებით, სადაც ის გვიზიარებს, უზიარებს მშობლებს თავის ცოდნას და მრავალწლიან გამოცდილებას და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისთვის, რომ აი ესე გაეცნოთ პირდაპირ სპეციალისტისგან, მოისმინოთ ყველაზე აქტუალურ თემებზე სხვადასხვა რჩევა და რეკომენდაცია. უღრმესი მადლობა, მადლობა ლეკუნა ჯაფოშვილს, რომელმაც უზრუნველყო ჩვენი ჩართვის თარგმანი ჟესტურ ენაზე და მომავალ შეხვედრამდე მშვიდობიან საღამოს გისურვებთ ყველას. ნახვამდის. ნახვამდის, მადლობა ყველას.